ნახევარი აგე ბოძი რო არის. აგე რამ ბოძის აქეთ არ შეიძლება. ვიქ ხალხი არ ეტევა. დავტოვეს ასე წუხელი ყველაფერი აუხნიათ, წაუღიათ. კარგი რო წაიდეს, მაგრამ დღეს რა დავაშვა, რაზე არ ვაყენები. ყველგან დაშვებულია გარემო ვაჭრობა. ზუგდიდში ხო, თბილისში ხო დაშვებულია. ზუგდიდში რა დავაშავეთ ჩვენ? სესხები გვიჭირთ, დიდი სესხები გვა, ყოველდღიური გადა მე მაგალითად 40 ლარი მათხენში გადასახე. ვით გადასული კრიზისული მდგომარეობა და უბრალოდ რატო არ გვაყენებენ ჩვენ და რატო გვაყენებენ ასე მდგომარეობაში ის გვაინტერესებს. ჩვენთვის ხო არ არის მარტო გარევაჭრობა, მთელი საქართველო გარეთ არის გამოსული და მოგცენ უფლება ჩვენს რომ გარეთ გამოვიდე და ლუკმაპურით შევიტანოთ სახლში. გახსენებათ რომ გარევაჭრობა კანონით არის აღწერილი. ჩვენ დავითვალისწინეთ ეს დღესასწაულები და დავრთეთ ნებას რამოდენიმე ამათ ესარგებლად ამ გარევაჭრობით. ყველა მოიწურა ფაქტობრივად დავაფრთხილეთ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. გაითვალისწინეთ ჩვენი ხელები და ამიტომ მოხდა ფაქტობრივად უმწიმნეულოდ იყო ეს ხელმოხერდა დასუფთავება იმ ტერიტორიის, სადაც ისინი ახორციელებდნენ გარევაჭრობას. რაც შეეხება ტერიტორიის მითითებას, ყველანი არიან ფაქტობრივად ბაზრიდან და ბაზრობიდან გადმოსული ქალბატონები და ჩვენ მოუწოდეთ, რომ თავის ადგილებს დაუბრუნდნენ, იმიტომ რომ არ არის ქალაქი ისე, რაც გადატვირთულია, ფეხით მოძრაობას ვერ ხერხდება. ჩვენ გარევაჭრობას მართალი ვერ დავუშვით, იმიტომ რომ ეს არის კანონით აღწერილი და ჩვენ ვიცავთ კანონს